თითქმის ნახევრად გავიტანეთ. ესე, როგორც აქეთ და აი ესე ვყრით სატვირთოს წარაში. ეს მანქანაც ივსება. ბიჭები მუშაობენ. მიწა არის ძალიან ცუდი, თიხოვანია და იმიტომ უნდა გავიტანოთ, თორე ამაზე ბალახი ვერ მოვა ამ მიწაზე, ძალიან თიხოვანი მიწა არის. ზოგადად მიწას უყვარს. ზოგადად მიწას, ბალახს უყვარს ძალიან ნაკლებად თიხოვანი მიწა. ყავისფერი მიწა. შეხედულებით, აი მიწას რო შეხედავთ, უნდა იყოს ყავისფერი, გამცნელი მიწა უნდა იყოს ყავისფერი. აი ეს ფართობი, ამ ფართობში უნდა გავაკეთოთ სარწყავი და მერე დავთისავთ მერე ბალახს. ანუ დათესვა იქნება გაზაფხულზე, სწორედ. ეხლა აღარ შეიძლება.